იუხედავად ამისა, რომელსაც ჯერჯერობით დასასრული არ უჩანს, მოქალაქეები მაინც ცდილობენ საშობაო განწყობა შეუქმნან უკრაინაში ფრონტის ხაზზე მებრძოლ ჯარისკაცებს. Კროპივინსკიში მდებარე ერთ-ერთმა საზოგადოებრივმა ცენტრმა სამხედროებისთვის შეაგროვა საჩუქრები, პროდუქტები, ტაქტიკური აღჭურვილობა და სხვა ნივთები. Მათი მიზანი უპირველეს ყოვლისა უკრაინის დამცველებისთვის მოტივაციის ამაღლებაა. Აქ მოგვაქვს საჩუქრები, რომლებიც ჩვენმა შვილებმა გამოგვატანეს. Გვინდა ჩვენს ბიჭებს მივულოცოთ დღესასწაული და ამით ცოტათი მაინც შევომსუბუქოთ სირთულეები. Rata mi-a მეტი მოტივაცია. Ჩვენ უკვე აღარ ვითვლით რამდენჯერ მივედით ფრონტის ხაზზე, რადგან ყველაფერს გულით ვაკეთებთ. Ყოველი მისვლისას ჩვენი სულისა და სითბოს ნაწილს ვუზიარებთ მათ, ვინც ფრონტის ხაზზე იარაღით ხელში გვიცავს. Სანდა კლაუსი აქ, მძღოლი ოლე ჰიანიევია, რომელიც უკრაინელ სამხედროებს საჭირო ნივთებით 2014 წლიდან ამარაგებს. Მას იმედი აქვს, რომ ეს სიხარული, რომელიც მართალია მცირეა, მის შემდეგ ჩასვლამდე გაჰყვება ჯარისკაცებს.